არც ერთი არ იყო მოწეული ამ დროს. თუმცა ესწრებოდა ერთი. ესწრებოდა, იმიტომ რომ ღია სხდომა და ვისაც უნდა თია კომიტეტის სხდომაზე ყველა ესწრება. ჩვენ არ აგვაქვს ფილტრი, რომ აი ეს ვიღაც შემოუშვათ, ვიღაც არა. ის ადამიანები ესწრებოდნენ დღის წესრიგის მესამე საკითხის განხილვას. ეს იყო სპორტის სასახლეში, რომ დიდი ყრილობა ჩატარდა, სამართლიანობა აღდგეს. იმ პეტიციის განხილვაზე იყვნენ მოსულები თავისი ინიციატივით სხვათა შორის. Да ам დასკვნის პროექტის განხილვის დროს ჩვენ მხარები არ მოგვიწევა, იმიტომ რომ ესეთ ფორმატი არ არის. დასკვნა მზადდება კომიტეტის მიერ და წარადგინება კომიტეტს და იქ ხდება განხილვა. Да დღეს კომენტარები გააკეთეს ადამიანებმა, რომელთაც ეს პროექტი წაკითხული არ ჰქონდათ. Да რამდენიმეს რო დაურეკე და პირადად ვესაუბრე, ვინც კომენტარებს აკეთებდა, კითხე, წაიკითხეთ, თქო დასკვნა და არა, უბრალოდ რაღაცა ფრაგმენტები იყო კომენტარები ცალკეული კონტექსტიდან ამოგლეჯილი. ეხლა მე თუ ვინმე მთხოვს იმას პირადად, რომ რატომ მემჩნევა, რომ ვარ მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენელი, უკაცრავად, მაგრამ არავის არ აკუფლება ესეთ რამე მიმითითოს. ერთ-ერთმა თქვენმა კოლეგამ ისიც კითხვა, რომ თქვენ არ უნდა გემჩნეოდეთო, რომ თქვენ ხართო მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი. რატომ მეთქე, ხელი შეგეშლებათ, რაში შემეშლება ხელი თქო და სხვების უფლებების დაცვაშია. მე ვთქვი, ჩემი რელიგია მე მეხმარება, რომ უფრო მეტად მიყვარდეს ადამიანი, უფრო მეტად მომთმენი ვიყო და უფრო მეტად მიმტევებელი ხა. ეს არის მე მგონი მეორე უკიდურესობა. იმ დასკვნის პროექტში, რომელიც გამოქვეყნდება მალე და არის ძალიან კარგი დასკვნა, საუბარია იმაზე, რომ ძალადობა დასაგმობია. ცალკეული შემთხვევები კანონის დარღვევის იმ დღეს მოხდა და ამაზე რეაგირება საჭიროა და მიმდინარეობს გამოძიება. ასევე ვთქვით, რომ საქართველოს ეკლესიას ქონდა და მართლმადიდებლურ მრევლს კონტრშეკრების უფლება, ეს წერია კონვენციაში და საქართველოს კონსტიტუციაში, მაგრამ იქ სადაც კანონი დაირღვა, პასუხი უნდა აგოთ. გაბრაზდნენ იმაზე, რატო თქვაო, რომ კომიტეტის დასკვნა არ ცლდება პატრიარქის მიერ გაკეთებულ შეფასებას. ეხლა ეს რას მოყვა? დასკვნა მთლიანად კი არა, ის ნაწილი, სადაც საუბარია საქართველოს საპატრიარქოს პოზიციაზე. ერთ-ერთმა ადამიანმა თქვა, რომ აი თქვენო სასულიერო პირების მიმართ პოზიციაო და ეკლესიის პოზიციაო იქ არა გაქვთ დასკვნაშიო და მე ვთქვი, რომ საქართველოს პატრიარქის განცხადება გვაქვს დასკვნაში გადმოცემული და ამ ნაწილში დაჩვენი დასკვნის პროექტი არ ცლდება პატრიარქის განცხადების ფორმატს, აი იდენტურია დასკვნის ეს ნაწილი, რომელშიც ასახულია საპატრიარქოს პოზიცია და უწმინდესმა თავად ბრძანა, რომ ცალკეული დარღვევები იყო. რამდენიმე სასულიერო პირი მოიქცა ისე, რომ ამითო შეუწყობა მიაყენა ეკლესიას, რომ გახსოვთ ის განცხადება და თქვი, რომ ეხლა საქართველოს პატრიარქს უფრო დიდი მორწმუნეები ნუ ვიქნებით, თქო და ჩვენი დასკვნის ეს ნაწილი არის აი იმ განცხადების იდენტური იმ ნაწილში, სადაც ჩვენი პატრიარქის კონტექსტია. ამ დასკვნით შეიძლება უმცირესობების უფლება. არა, ის გვაქვს. არ შეიძლება, მარტო იმიტომ არ შეიძლება, ჯერც ერთი რომ არ შევლახავ და მეორე პირდაპირ გვაქვს გადმოტანილი საერთაშორისო ნორმები, სადაც აღიარებულია უმცირესობის უფლება. შეკრების და გამოხატვის თავისუფლების შესახებ, კონვენცია ევროპული სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ პაქტი, უთოს პრინციპები, საქართველოს კონსტიტუცია და ვამბობთ, რომ უნდა იყოს უზრუნველყოფილი მათი უფლება. და ჩვენ ორი მხარის პოზიცია წარმოვადგენთ და ეხლა ისე უნდა გამოვიდეს, რომ ხა უმრავლესობის უფლება შევლახოთ. ამიტომ დასკვნის პროექტი არის ძალიან დაბალანსებული. თქო რომ ნახავთ იმ პროექტს და ამაში აბსოლუტურად დამეთანხმებით, გამოქვეყნება რამდენიმე დღეში. ვისაც სურვილი ექნება დაესწრება კონტექსტი. ფეისბუქზე აქტიურად მიმდინარეობს ხელმოწერები, იცით ალბათ, გაჟღერდა ინფორმაცია, თითქოს თქვენ ეჭვით შეიტანეთ. კი, არ შევიტანე რამდენიმე ადამიანმა თქვა. სწორეში და სინამდვილეში. მე არ შევიტანე ეჭვი, უბრალოდ კომიტეტზე თქვა რამდენიმე ადამიანმა, რომ ჩვენი ხელმოწერაო არ არისო და ამ დროს სიაში წერი ვართ და აღმოჩნდა, რომ არ ყოფილან ისინი სიაში, იმიტომ გადავამოწმებთ. მე ვთქვი, რომ გადავამოწმებთ, თქო და აპარაცხო ხოლმე, რომ მოდი გადავამოწოთ ეს ინფორმაცია. თუმცა თუ 12000 არ იქნებოდა და ორი ადამიანი იქნებოდა, არ განვიხილავდი? მაინც განვიხილავდი, ერთმა ადამიანმაც რომ მომწეროს, ხომ და განვიხილო. ასე რომ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თუ ის ორი ადამიანი არის თუ არ არის. ჩვენ და მე პირადად პარლამენტის თავმჯდომარემ დამაწერა ეს განცხადება და უამზადა დასკვნის პროექტი. ფიქრობ, რომ ძალიან კარგი დასკვნა იქნება. კარგი, ანუ იმას ნიშნავს, რომ შეესაბამება კონსტიტუციას და საერთაშორისო სტანდარტებს.